იცითრო ჩვენა ხელისუფლება და მართლმადიდებლობა წარმოგვიდგინა ძალიან კარგი კანდიდატურა რომელიც შეხვალეს ჩვენს რაიონს ეს გახდა ფინურობა გოი ახალგაზრდა ხაცი არა აქვს მნიშვნელობა ვინ რაინაზე საუბრობს ვინ რა რელიგიას ემსახურება ვინ არის მთავარია ჩვენ ვართ საქართველოს მოქალაქეები მე ვარ მთელი გული და სული ჩვენ სამსახურში ჩვენ ერთად ასეთი მიმართ და გუნდურად უნდა გავაკეთოთ გადაწყვეტილი პრობლემები Ахмайтерин гараж. Вы знаете, как это работает? Я сам как-то помню. Видите, так. Всё.